როდის და რატომ ვირჩევთ ეხოსკოპიური კვლევისას ელასტოგრაფიას? ჩვეულებრივ ეხოსკოპიური კვლევის დროს ჩვენ ვხედავთ ორგანოს ფორმას. ელასტოგრაფიით კი ვზომავთ მის სიმკვრივეს, რაც მეტად მკვრივია ქსოვილი, მით მეტად არის საშიშროება. როგორ კითხულობს ექიმი ელასტოგრამას? ჩვეულებრივად ეკრანზე ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა ლამაზ ფერებს. ეს მარტო ლამაზი სურათი არ არის, ეს არის თქვენი ჯანმრთელობის რუკა. როდესაც ეკრანზე ლურჯი ფერი გვაქვს, ეს ნიშნავს, რომ ორგანო ჯანსაღია და ელასტიურია, წითელი და ნარინჯისფერი ფერი მიგვანიშნებს, რომ აქ ქსოვილი გამკრუებულია და შეიძლება იყოს პრობლემა ამ სეგმენტში. ელასტოგრაფია ესევე გვეხმარება ღვიძლის ფიბროზის ხარისხის ზუსტ დიაგნოსტიკაში, ასევე სხვადასხვა ორგანოების, ფარისებრი ჯირკვლის, არძევე ჯირკვლის ნაადრევი სიმსივნის აღმოჩენაში.